დიახ, ამაზე მქონდა საუბარი, დიახ, ამიტომ მქონდა აქციები ამერიკის საელჩოსთან და სწორედ აი ამ გადაწყვეტილებებს და ამ შემოთავაზებებს ველოდებოდი ამერიკის ხელისუფლებისაგან. მესმის, ძალიან კარგად მესმის ეს ყველაფერი. ვიცი რა, თქვენ ფეხებზე კიდიათ და რა ვიცი. მართალია თქვენი წემსები არ ვარგა, მაგრამ მე ისეთი შედეგები დავდე, რაზეც არავინ არც კი ოცნებებდით. აი აქედან, აი ამ ჭაობიდან, აი რაღაცა ცუდი ტელეფონი, ცუდი გადაღები, ცუდი ყველაფრით, მაგრამ მე ვეთ ამერიკის საელჩოსთან აქცია გავმართე რამოდენიმე დღეში, აი ირაკლი ყობახიძემ გააკეთა ზუსტად იგივე განცხადება და ამის შემდეგ მოყვა ამერიკის კონგრესიდან მსგავსი შეფასებები და შემოთავაზებები საქართველოს მოქალაქეებისათვის უვიზო სავიზო რეჟიმის გამარტივება ამერიკაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მეგობრებო. და მე ვფიქრობ, რომ უკვე ხელისუფლება უნდა აწარმოოს ამერიკის ხელისუფლებას და შესაბამისი მოლაპარაკებები, შესაბამისი მზაობა აი ამ საკითხებზე და ასე შემდეგ.